ეს ალბომით უყურებთ მომბეს სამსაძე სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს გამოშვებაში თქვენ ახალთო. Გატაცება საოკუპაციო ხაზიდან უკანონო ტყვეობაში საქართველოს ორი მოქალაქე რჩება. Რუსეთის მუქარა დმიტრი მედვედევის განცხადებას თბილისში ეხმაურებიან. Შოუში სტიქის შედეგად დაკარგულ 4 მოქალაქეს ამ დრომდე ეძებენ. ნაპონის ხედრებიდან 27 იდენტიფიცირებულია. პარალელურად სამაშველო სალიკვიდაციო სამუშაოები გრძელდება დილიდან სტიქიის ზონაში იმყოფებოდნენ გეოლოგებიც. მათ ვერტფრენი დაათვალიერეს ტერიტორია და კიდევ ერთხელ შეისწავლეს არსებული მდგომარეობა სტიქიიდან 21 დღეს. სპეციალისტები ბუნებრივ პროცესებთან დაკავშირებით მოსახლეობის ინფორმირებასაც გეგმავენ. 21 დღე რაც უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს სამძებრო სამუშაოები, როგორც კურორტშოვის ტერიტორიაზე, ანუ სტიქიის ეპიცენტრში, ასევე მდინარე ჭანჭახისა და მდინარე რიონის კალაპოტებში, სადაც მობილიზებულია ცოცხალი ძალა, მძიმე ტექნიკის საშუალებით ხდება მდინარის კალაპოტების ფორმირება, ასევე მცურავი საშუალებებია მობილიზებული, კინოლოგთა ჯგუფი, პერიმეტრი გაზდილი არის საძიებო სამუშაოების ამროლა ურამდე. 29 დაკარგული მოქალაქეს ცხედარი არის ნაპოვნი. 4 დაკარგულ მოქალაქეს გრძელდება საძიებო სამუშაოები. ამოსვენებული 29 მოქალაქედან 27-ის იდენტიფიცირება არის უკვე მოხდენილი. Da, s-a zis, s-a mușeobi, cu lau, crzeldeba. Periodul ăsta monitoringi tebze, cerualebze, samit visukanac, panhocel, da, s-a zis, șemoprena, cerualebista monitoringi, da, trebuie să-ți ajam miznitaris, ertrumie, atunci, stichi, somniș. Geologevis, care mă s-a numit sa agentosta, geologta, ciupi, experta, ciupi, aris, am monitoring și chart. Rusia ocupantebis morigi provocatsia gatatsebulia sakartvelos kidev ori mokhalake sopel akhalubnis matskhoroblebi Tamas Psitidze da Zura Petriashvili ukanonod mashin daakaves rotsa sakhonels ptsqemsavden mat ojakhis tsavrebs okuprebuli tskhinvalidan jerjerobit aravin dakavshirebulia momkhartan dakavshirebit informirebuli arian saertashorisos sadamkvreblo misis tsarmomadgenlebi da amokhmedebulia tskheli khazi jamshi am droistvis de facto rezhimis tqveobashi sakartvelos 8 mokhalake rcheba სუხელის პოლიცია მოვიდა და გითხრა რომ თუ კი რამეს გავიგებ თუ ტელეფონი ჩაიწერე და გაგაგებინებ თუ არაფერს მეორე საქონდა ტელეფონი ის არის 58-იანი კაციანა იმას აქონდა ტელეფონი და რომ დაიჭირეს იმ მომენტში გადმორე კახა რომ საქონელს მიხედე თუ დანარჩენი როგორ დაიჭირეს რა იყო არავინ ის თვითხელველი არავინ არავინ აბა ეგენი იყო მემწყალში ორი და ისინი მივიდნენ და წაიყვანეს იქ ვინ აინახეს ვერა ესაზღვრება მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა რა აი ხროგეული ნექამდე აღარ მოხვიჯო და ვართ აგე იქ აქედან მოგიყვანენ იქ დაგიჭერენ აქ წაიყვანე რა აზრია ხარაფერი სოფლის აი აქ ვახედა მთაზე იქ ეგ არის და წყალზე ჩადიან ხომ აი იქცებიან ხომ და წყალზე ჩადიან ხომ იქ და მაშინ დაიძღვა მაშინ მომაშე დაიჭირეს საქონელი ხა ხელი და უწყვი ზოგადად ხო რა იწევენ წყალზე იქ ნაჩვენებური წყალი ოკუპირებულ ნაწილშია ეგ არ ვიცი ხოლმე რა ვიხრა აღნიშნული არ არის ალბათ ხო იქ ითხარეს მაგათია აქეთკენა ჩვენი არის ეგრე ვიცი ჩვენი რუსეთის მუქარა საქართველოს აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში რუსეთთან შეერთების იდეა კვლავ პოპულარულია და ის შეიძლება განხორციელდეს თუ ამისი საფუძვლიანი მიზეზი იარსებებს განაცხადა დმიტრი მედვედევმა. დასავლეთმა უნდა ისწავლოს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, მაგრამ აუცილებელი გაკვეთილი. 2008 წელს შევაჩერეთ თბილისზე თავდასხმა, როდესაც მოახერხეთ წარმოშობილი საფრთხეების აღმოფხვრა და უსაფრთხოების გარანტია მივიღეთ, მაგრამ ახლა ვითარება კვლავ აქტიურად იძაბება. როგორც ჩანს, სურთ რომ უკრაინის ფლანგთან ერთად ჩვენ საზღვრებთან დაძაბულობის კიდევ ერთი კერა შეიქმნეს. ისევ მიდის საუბარი ნატოში საქართველოს შესაძლო გაწევრიანებაზე. აღნიშნულია რუსეთის უშიშროების საბჭოს თავმჯდომარის მოადგილის სიტყვებში. მედვედევის თქმით, საქართველოში თითქოს დაკვეთით რუსოფობიური აფეთქებები დაიწყო. ჩვენ არ გვჭირდება 2008 წლის ისტორიის გამოვრება, ჩვენ მზად ვართ გავუმკლავდეთ პრობლემებს მოლაპარაკებების მაგიდასთან გაეროს წესდების სულისკვეთებით, მაგრამ თუ ჩვენს შეშფოთებას რეალური საფრთხე დაემუქრება, ჩვენ არ მოგვერიდება. აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთის რუსეთ შეერთების იდეა ისევ პოპულარულია. ის შეიძლება განხორციელდეს თუ ამისი მიზეზი იარსებებს. მედვედევის მუქარას უკვე გამოეხმაურნენ თბილისში. პუტინის წარუმატებლობის ფონზე უკრაინაში არ არის გასაკვირი, რომ ის ასევე
იმუქრება საქართველოში ანექსიური პროცესების გააქტიურებაზე. Სამწუხაროდ, ნაცვლად საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერის მობილიზებისა, რასაც ახლა უნდა აკეთებდეს ხელისუფლება, რუსული ოცნება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ პირიქით საერთაშორისო იზოლაციაში მოაქციოს ჩვენი ქვეყანა, რაც ყველაზე მოწყვლადს გახდის მას აგრესორ რუსეთთან. ჩვენი ერთადერთი უსაფრთხოების გარანტი ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს საქართველოს წარმატება ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. მედუდევის განცხადებამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რუსეთს არ ჭირდება მიზეზი, რუსეთს არ ჭირდება საბაბი. ამ შესაბამისად მწარია ყველა ქართული ოცნების განცხადება, რომელიც ადანაშაულებს წინახელისუფლებას ომის დაწყებასთან დაკავშირებით. რუსეთს არ ჭირდება მიზეზი, რუსეთისთვის მთავარი საფრთხე არის ქართველი ხალხი და ქართული სახელმწიფო. ამიტომ ვიდრე არსებობს საქართველო, ვიდრე არსებობს ქართული სახელმწიფო, ყოველთვის იქნება მათგან თავდასხმის რისკი, ოღონ ამ რისკს აძღვევს დასავლეთი, ნატო და ევროკავშირი, ისევე როგორც დღეს დაცული არის ესტონეთი, მილიონახევრიანი, რომელსაც საზღვარზე ჩიწვერა უკრაინის რუსეთს. ამ განცხადებას ძალიან სწრაფად და ძალიან მკაფიოდ უნდა ეხმაურებოდნენ ოფიციალური უწყებები და ველოდები, როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებას, ასევე უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირების განცხადებას, იმიტომ რომ ასეთ ვითარებაში ჩვენ როგორც წესი ვხედავთ გაჩუმებულ ქართულ ოცნებას. მე ხა მაინტერესებს სად არის სახელმწიფო უწყებების და ქართული ოცნების მყისიერი პოზიციონირება ამ ყოველად მიუღებელ განცხადებასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ეს არის მუქარა, შანტაჟი, მაგრამ ჩვენთვის მიუღებელი არის ნებისმიერი სახის მუქარა და შანტაჟი. და ჩვენ პოლიტიკას აფხაზეთთან და ცხინვალთან მიმართებაში გავაგრძელებთ, როგორც ამას ვახორციელებთ, და მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი ინტეგრაციის და მშვიდობიანი დაახლოების გზით გაგრძელდება საქართველოს პოლიტიკა ამ ორ რეგიონთან დაკავშირებით. საქართველოს სუვერენიტეტი, ტერიტორიული მთლიანობა ერთის მხრივ აღიარებულია მთელი ცივილიზებული საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. ეს საქართველოს პოზიცია სამიმართულებით არის ურყევი, ერთმნიშვნელოვანი ცალსახა. ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი განცხადება, ნებისმიერი ქმედება, რომელიც იქნება არათანხვედრაში, შეუთავსებელი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის პრიორიტეტთან, რასაკვირველია, ეს არის კატეგორიულად მიუღებელიც და რასაკვირველია, ეს არის არალეგიტიმურიც. აქედან გამომდინარე, რასაკვირველია, ეს ერთმნიშვნელოვნად არის კატეგორიულად მიუღებელი განცხადება, რომელიც მოვისმინით სახელმწიფოს წარმომადგენლისგან, რომელსაც ოკუპირებული აქვს საქართველოს ტერიტორია. მრავალეროვნული სწავლება მტკიცესული 2023 დაიწყო. წვრთნების საჰაერო სადესანტო კომპონენტს მოიცავს. პროცესი ვაზიანის სამხედრო აეროდრომის ტერიტორიაზე გაიმართა. ამერიკის არმიის ევროპული სარდლობის 172 სადესანტო ბრიგადის ასეულმა C-17 მრავალფუნქციური სამხედრო სატრანსპორტო თვითმფრინავებით და საჰაერო სადესანტო სწავლება განახორციელეს. დესანტის გადმოსხმის ოპერაციას ვაზიანში საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაური, ამერიკის ელჩი და სწავლების ქართველი და ამერიკელი ხელმძღვანელები დაესწრნენ. სწავლებაში გათვალისწინებულია როგორც კონვენციური, ასევე ასიმეტრიული ბრძოლის ტაქტიკა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თანამედროვე საბრძოლო მოქმედებებში და შესაბამისად ხდება ჩვენი ძალების და ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნების თავდაცვის გამოსლების გაზიარება და რა თქმა უნდა ურთიერთთავსობადობის ამაღლება. ვიმყოფებით ვაზიანის აეროდრომზე, სადაც იმართება ყოველწლიური სწავლება მტკიცესული, რომელსაც საქართველო მასპინძლობს ამერიკის შეერთებული შტატების თანახელმძღვანელობით. სწავლებაში 21 ქვეყნიდან 3000-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე მონაწილეობს. დღეს დავესწარით საჰაერო დესანტირებას. ეს არის შესანიშნავი შესაძლებლობა ჩაბატაროთ წვრთნები ერთად და გავაუმჯობესოთ ურთიერთთავსებადობა, გამჭვირვალობა. ასევე ყოველწლიური სწავლებებით ავამაღლოთ მზადყოფნის დონე, რაც კიდევ უფრო აძლიერებს ჩვენს სამხედრო თანამშრომლობას. ამაღელვებელი იყო 173 სადესანტო ქვედანაყოფის 180 პარაშუტისტის გადმოხტომა, რომელიც ყოველწლიური სწავლების მტკიცესულის ფარგლებში გაიმართა საქართველოს თავდაცვის ძალების მასპინძლობით. დიდი მადლობა ასეთი მხარდაჭერისთვის. პარალელურად კი უკრაინაში ომი გრძელდება. რუსეთის სამოქალაქო ინფრასტრუქტურის დაბომბვას განაგრძობს. ოკუპანტებმა ოდესის ოლქზე კამიკაძე დრონებით მიიტანეს იერიში. დარტყმები განხორციელდა დუნაის რაიონში მარშრული საცავებსა და საწარმო კომპლექსზე. დაიბომბა ხერსონი. ცეცხლი გაჩნდა საბავშვო ბაღში და დაშავდა 6 ადამიანი. პარალელურად უკრაინის გენშტაბში აცხადებენ, რომ წარმატებები აქვთ ზაპოროჟიეს ოლქის დასახლებებში 2 მიმართულებით. უკრაინის თავდაცვის ძალები განაგრძობენ შეტევას დონეცკის ოლქში, ბახმუტსა და მელიტოპოლზე.
Volodymyr Zelenskym tavs qovelgvor video mimartvashi tkva rom Evrokavshiris kvaqnebshi vizitisas Ukrainis tavdatsvis unarianobis gadzlierebaze shetankhmnen. Prundebit sahshi ahali politicuri mhardacerit ahali shetankhmebebit. Qvelam kapiot uchers mkhars Ukrainis territorium tlianobas. Tvitmfrinavebi Ukrainistvis ikneba. Ikneba damatebiti javshan tekhnika. Gavadzlierebt sahaero tavdatsvis sistemas. Visaobret ekonomikaze, chvens eksportze, evropul da euroatlantikur integratsiaze. Praktikulat qvela shekhvedraze visaobret shavi zghvis gavlita da khmeletze solidarobis derepnebit saeksporto marshrutebis datsvaze. Zalian mnishnolovania saberznettan miqceuli shetankhmeba, romlistvisats me gansakutrebit madlobeli var premier-ministris. Es aris saberznetis mzatqopna, patronashi aigos ჩვენი ოდესის აღდგენაზე. Moscova upilota saprani aparatebit Morigierishis shesakheb atskhadebs Rusetvis tavdatsvis saministro. Utsqebis snobit ori droni dedakhalakis tavze chamoagdes. Mesamem ki martva dakarga da mas Moskva City's kompleksis ert-ert mshenebare shenobas is daejakha ert-ert mshenebare shenobas ofitsialuri informatsiit aravin dashevebula. Rusuli Telegram arkhebi upilota saprani aparatis satambrjentan shejakhebis kadrebs akveqneben. Ilisis bolodan es Moskva City-ze dronebit Yerishis ukve meotkhe shemtkhova. Amave dros, Rusetis Belgorodis olkis gubernatori atskhadebs rom sopel Lavashi sanatoriumis territoriaze upiloto sapreni aparatit ganxortselebuli Yerishis shedegad sami adamiani daiqopa. Rusetim mzada daubrundes shavi zghvis martsrveulis shetakhmebas tu dasavletis sheasrulebs Rusetis tsinashe aghebul valdebulebebs atskhadebs Vladimir Putini. Prezidenti kvav moitkhos rom rusuli martsrveulis da sasukis eksportze datsesebuli sanktsiebi moixsnas. Putini amtkitsebs rom Rusets aks shesazrebloba srulad chaanatslos ukrainuli martsrveuli rogorts komertsiuli mqidvelebistvis ise im kvoqnebistvis visats am produkts humanitaruli danishnulebit gadasceven. Shegaxsemt rom Rusetma ekrezodebuli martsrveulis shetakhmeba 18 iulis datova. Rusets ganzrah ukhmnian dabrkolebebs martsveulisa da sasukis sazgvargaret eksportshi. Da amastan tvaltmaktsurat gvabraleben msoplio bazrebze krizisis shekmnashi. Es natlad gamochnda egretsodebuli martsveulis shetakhmebis realizatsiis dros. Es shetakhmeba gaeros generaluri mdivnis monatsileobit gaformda da tavdapirvelad mimrtuli iqo globaluri sasursato usaptkhoebis uzrumelqopisken, shimshilis shemtsirebisa da gharibi kveqnebis dakhmarebisken. Chven araertkhel gausvit khazi impakts rom am შეთანხმების მოქმედების პერიოდში, ერთი წლის განმავლობაში უკრაინიდან 32 მილიონი ტონა ტვირთის ექსპორტი განხორციელდა. Ამ ტვირთის 70% საშუალო და მაღალი შემოსავლების ქვეყნებში წავიდა, მათ შორის ევროკავშირშიც, და მხოლოდ 3% ჩავიდა ღარიბ ქვეყნებში, ანუ 1 მილიონ ტონაზე ნაკლები. ამ შეთანხმების არც ერთი პირობა, რომელიც ეხებოდა რუსული მარცვლეულისა და სასუქის მსოფლიო ბაზრებზე ექსპორტზე დაწესებული სანქციების მოხსნას, არ შესრულებულა. რუსეთის წინაშე აღებული ვალდებულებები უბრალოდ იგნორირებულა. Turketi ჩრდილო-დასავლეთით გაჩენილი დღის ხანძრების გამო დარდანელი სრუტე დროებით ჩაკეტეს. Სახიფათო ზონიდან მოქალაქეების ევაკუაცია განხორციელდა. Თურქეთის ჯანდაცვის მინისტრის ცნობით 83 ადამიანი დაშავდა. მათი ნაწილი ჰოსპიტალშია გადაყვანილი. ცეცხლის გამო საკუთარი სახლებიდან 9 სოფლის მოსახლეობა გაიყვანეს. ჯამში 1251 ადამიანი. Დროებით დახურულია რამდენიმე ავტომაგისტრალის. ხანძრის ჩაქრობაში 8 თვითმფრინავი, 26 ვერტმფრენი და 1100 მეხანძრე მუშაობს. Ის ხანძარზე ბრძვიან საბერძნეთის დედაქალაქთან ახლოსაც დაღუპულთა რიცხვი 20-მდე გაიზარდა. ინფორმაციას არცელებს როიტერი. ფსტიქის გამო მოქალაქეების ევაკუაცია უწყვეტად გრძელდება. ხელისუფლება ახალი ცეცხლის კერების გაჩენის საფრთხეზე საუბრობს. ამ დროისთვის დამწვარია ტყის მასივი და საცხოვრებელი სახლები. საბერძნეთის დედაქალაქი კი ყვამსშია გახვეული. Ხანძარზე ბრძვიან ალბანეთშიც მეხანძრებთან ერთად ჩართული არმია. ცხრობის პროცესს რთული რელიეფი და მეტეოროლოგიური პრობლემები უშლის ხელს. ალბანეთის შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ ცეცხლის კერების ნაწილი განზრახან მოქალაქეთა დაუდევრობის გამო გაჩნდა. პოლიციამ უკვე დააკავა 14 ეჭვმიტანილი, მათ 15 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ.
Pakistanში კი 274 მეტრი სიმაღლეზე გაჩერებული საბაგიროს კაბინიდან 8 ადამიანი უსაფრთხოდ გამოიყვანეს. შემთხვევას პაკისტანის პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი გამოეხმაურა და მაშველებს მადლობა გადაუხადა. შეგახსენოთ, პაკისტანში გუშინ დილით საბაგიროს დაზიანების შედეგად კაბინა 274 მეტრის სიმაღლეზე გაჩერდა. 8 ადამიანს შორის იყო 6 ბავშვი. Სამაშველო ოპერაცია მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და გვიან ღამით დასრულდა. შემთხვევა ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში მოხდა საბაგიროს გამოყენებით ბავშვები სკოლაში მიდიოდნენ. Ხოთის სიახლების შემდეგ დაუბრუნდეთ კვლავ საქართველოს. რიკოძე მიმდინარე მასშტაბური ინფრასტრუქტურული სამუშაოების საერთაშორისო შემოწმებას ითხოვს პარტია ლელო. ანა ნაცვლიშვილის განმარტებით შესაბამისი მოთხოვნით სახელმწიფო უწყებებს უკვე მიმართეს და პასუხს 10 დღის ვადაში ელოდებიან. მისივე თქმით, რიკოთან დაკავშირებით, მათ შორის უსაფრთხოების კუთხით არსებობს ბევრი შეკითხვა, რომლებზეც პასუხებს ელოდებიან. საპასუხო განცხადება გაკეთდა მართვაუნჩში. Აუცილებელია, რომ საერთაშორისო რეპუტაციის და სანდოობის მქონე პროფესიონალთა ჯგუფმა შეაფასოს რიკოთის უსაფრთხოება, ანუ ჩაატაროს უსაფრთხოების აუდიტი, გარემოს დაცვითი საკითხების აუდიტი და ცხადია ასევე ფინანსური საკითხების აუდიტირება. რიკოთი არ არის ვინმე საკუთრება, რიკოთი ეს არის ის ადგილი, რომელთაც სარგებლობს საქართველოს თითოეული მოქალაქე და ასევე ის არის საერთაშორისო ტრანზიტის ნაწილი და მისი უსაფრთხოება არის კრიტიკული მნიშვნელობის სახელმწიფოებრივი საკითხი. რატომ არის ქალბატონი ანასთვის დასაწუნი, აი დიდი ოთხეულიდან ერთ-ერთი აუდიტორული კომპანიის რეპუტაცია და რატომ არის ეს არასაკმარისი, ამ პასუხს ის გასცემს. აი ამის შემდეგ შეგვიძლია რომ ალბათ ვისაუბროთ სერიოზულად ამ მოთხოვნასთან მიმართებაში. თუკი რაიმე კონკრეტული კითხვა არსებობს, იგივე ტექნიკური, იგივე არ ვიცი, რომელიც საგნობრივ გამოკვლევას შეიძლება ექვემდებარებოდეს, ეს რასაკვირველია, შეიძლება დაისვას და გაცემული იქნეს პასუხი. მაგრამ როდესაც საკითხი ამგვარადდება, რომ არ ვარგა დიდი ოთხეულიდან ერთ-ერთის ჩატარებული აუდიტი და სხვა უნდა ჩაატაროს, ეს რასაკვირველია, რომ აბსოლუტურად უსაფუძვლოდ გამოიყურება. Poliția Batumში მომხდარი დაჭრის ფაქტი ცხელკვალზე გახსნა. Დაკავებულია ერთი პირი, მას ჯანმრთელობის განზრახ წინ დაზიანება ედება ბრალად. Გამოძიების დანგიდა, რომ დაკავებულმა ბათუმში მდებარე ერთ-ერთ ავტოსახელოსნოსთან საყოფაცხოვრებო ნიადაგზე მომხდარი კონფლიქტის შედეგად ამავე სახელოსნოში დასაქმებული ოთხი პირი დაჭრა, რის შემდეგაც ის შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. Პოლიციამ დანაშაულის ჩადენის იარაღი სანადირო თოფი ნივთკიცების სახით ამოიღო. Psihotropul ნივთიერება კეტამინი ამოიღეს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის წარმომადგენლებმა. Მებაჟე ოფიცრების მიერ ეჭვის საფუძველზე სტამბოლი-თბილისის რეისით ჩამოფრენილი უკრაინის მოქალაქის კუთვნილი ბარგის დეტალური დათვალიერების შედეგად აღმოჩნდა 9 კილოგრამამდე მეტი ფსიქოტროპული ნივთიერება. სამართალ დამრვე მოქალაქეს აღნიშნული ნივთიერება კუთვნილი ბარგის წინასწარ მოწყობილ სამალავში სამ შეკვრად დაფასოვებულ პოლიეთილენის შეფუთვებში ჰქონდა განთავსებული. Საქმის მასალების შემდგომი რეაგირების მიზნით უკვე გადაეგზავნა შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამის სამსახურს. Იუსტიციის სამინისტროში გერმანელ კოლეგებს უმასპინძლეს, მხარებმა ორი ქვეყნის პენიტენციურ სისტემაში არსებულ გამოწვევებზე იმსჯელეს. ქართული მხრიდან აღინიშნა, რომ ეს სისტემა უწყებისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტულია. დელეგაციის წარმომადგენლები ნომერ მე-5 ქალთა და ნომერ მე-16 პენიტენციურ დაწესებულებებს ესტუმრნენ. მათ დაათვალიერეს ტერიტორიაზე არსებული სამკერვალო, სილამაზის სალონი, პურის საცხობი, ხის და ტყავის საწარმოები, სადაც მჟარდებულები არიან დასაქმებული. მოინახულეს ასევე პაემნებისთვის განკუთვნილი სივრცეები, ახლად რეაბილიტირებული სპორტული მოედანი და ინფრასტრუქტურა. ჩვენ ვიმყოფებოდით როგორც ქალთა, ისე მამაკაცთა პენიტენციურ დაწესებულებებში. დავრწმუნდით, რომ ამ მიმართულებით საქართველოს მსჯავრდებულების რესოციალიზაცია, რეაბილიტაციის გზა აქვს არჩეული. ძალიან საინტერესო და პოზიტიური შთაბეჭდილებები მივიღეთ. ვიზიტის ფარგლებში შევხვდით საქართველოს იუსტიციის მინისტრის მოადგილეებსაც. ვისაუბრეთ იმ რეფორმებზე, რომლებიც ჩატარდა პენიტენციური მიმართულებით. ასევე შევხვდით სპეციალური პენიტენციური სამსახურის უფროს. განვიხილეთ სისტემაში არსებული გამოწვევები. გერმანიის ჩრდილოეთ ვესტფალიის მხარე მომავალშიც მხარს დაუჭერს საქართველოს. ჩვენ დავათვალიერეთ სასჯელ აღსრულების ორი დაწესებულება. პოზიტიურად გაოცებულები ვართ იმით, თუ რამდენი შესაძლებლობა არსებობს ამ დაწესებულებებში, მაგალითად დასაქმების, და რამდენად დიდია ძალისხმევა კიდევ უფრო დაიხვეწოს სასჯელ აღსრულების სისტემა საქართველოში. ჩვენ სტუმრებს გავაცანით პენიტენციურ სისტემაში განხორციელებული არაერთი რეფორმა, რომელიც შეეხება როგორც
განათლება, სპორტს, დასაქმებას, პენტენციურ სისტემაში პატიმრების უფლებრივ მდგომარეობას, ინფრასტრუქტურას. მათთვისაც ბევრი სიახლე იყო, რომელიც ნახეთ საქართველოში და მიაჩნიათ, რომ ბევრი რაღაც გადაღება შეუძლიათ საქართველოდან და რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან ღირებული არის გერმანული გამოცდილების გაზიარება. უმასპინძლეთ ჩვენ გერმანელ კოლეგებს. მოგეხსენებათ, რომ რესოციალიზაციის მარკეტში სტუმრობთ ეს მათ მოინახულეს რუსთავის მეხუთე და მე-16 დაწესებულება. გაეცნენ უშუალოდ პროდუქციის დამზადების პროცესს, ხოლო მას შემდეგ უკვე ჩვენ ადგილზე ვაჩვენეთ დამზადებული ის ნაწარმი, რასაც რეალიზაციას უკეთებთ. Შაქრიანი დიაბეტის მქონე ბავშვებს სისხლში გლუკოზის გასასინჯად უახლესი აპარატები გადაეცემათ. გადაწყვეტილება ჯანდაცვის სამინისტრომ მიიღო. საუბარია მეოთხე თაობის მოწყობილობაზე, რომელიც მუდმივ რეჟიმში ზომავს შაქრის დონეს. სისხლში მისი დაფიქსირების შემთხვევაში კი გამოსცემს განგაშის სიგნალს, რაც სწრაფი რეაგირების და სიცოცხლისთვის საშიში რისკების შემცირებას უწყობს ხელს. პაციენტებს დამატებით გადაეცემათ სმარტფონებიც, რომლითაც მოწყობილობა გაკონტროლდება. სიახლით ისარგებლებენ შაქრიანი დიაბეტის ტიპის პირველი დიაგნოზის მქონე სოციალურად დაუცველი ბავშვები, რომელთა ოჯახის სარეიტინგო ქულა არ აღემატება 120,000. ტიპი 1 დიაბეტის მქონე ბენეფიციარებისთვის დაწყებულია გლუკოზის უწყვეტი მონიტორინგის სისტემის მეოთხე თაობის აპარატების გაცემა. ასევე შესაბამისი კატეგორიის ბენეფიციარები უზრუნველყოფილნი იქნებიან ჩვენი პროგრამის ფარგლებში შესაბამისი სმარტფონებით. შემდელი ივლისიდან მოვიხმართ პრინციპში მუდმივად. ძალიან კმაყოფილებია. მე კალიბრაცია არ მიმაჩნია დიდ პრობლემად, იმიტომ რომ გონიერ კიდე უფრო ზუსტია და რა ვიცი, ნახოთ რა. ამით კმაყოფილებს საერთოდ ახლით კიდე უფრო კმაყოფილი ვიქნები. ბევრად უფრო უკეთ შეუძლია შეხედე ხოლო ანუ ეს ახალი ბევრად უფრო უკეთესია ვიდრე წინა. მაგალითად ეჟეში რო ჩავდიოდი, გლუკომეტრი უნდა მქონოდა, ან ყოველ 9 საათში მაგალითად სახლში უნდა ავსულიყო, რომ გამეზომა. ხოლო ახლა უბრალოდ ტელეფონი მიდევს, როცა გაზომადან მჭირდება, უბრალოდ შევდივარ აპლიკაციაში და მაჩვენებს. სისხლის უანგარო დონაციის მიზნით საინფორმაციო შეხვედრები დაიწყო კამპანიის ფარგლებში თბილისსა და დიდ ქალაქებში. სისხლის დონაციის აქციები და მასშტაბური საინფორმაციო შეხვედრები სტუდენტურ თვითმმართველობებთან, სრულ დამსაქმებლებთან, საჯარო და კერძო დაწესებულებებთან, ასევე არასამთავრობო და მედია ორგანიზაციებთან გაიმართება. ინიციატორია დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი და საქართველოს ჯანმრთელობის ფედერაცია. ეს შეხვედრები დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის სისხლის უანგარო რეგულარული დონორობის მხარდაჭერისა და მოზიდვის ეროვნული კამპანიის ფარგლებში პირველი შეხვედრა გაიმართა ისტპოინტის კარფურის ფილიალის თანამშრომლებთან. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო. ძალიან გვიხარია, რომ ამდენმა ახალგაზრდამ გამოთქვა სურვილი გახდეს სისხლის უანგარო რეგულარული დონორი. ჩვენ გავმართავთ შეხვედრებს წელს კამპანიის ფარგლებში თბილისსა და საქართველოს დიდ ქალაქებში. შეხვდებით სხვა დამსაქმებლებს, უნივერსიტეტების სტუდენტებს, თვითმმართველობ და აბსოლუტურად ყველა ადამიანს საქართველოს თითოეულ მოქალაქეს ვეცდებით მაქსიმალურად, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია სისხლის უანგარო დონორობის მნიშვნელობის შესახებ. კანონი, რომელიც სისხლის დონორობის შესახებ მიღებული იქნა 2022 წლის მიწურულს, კანონი გვავალდებულებს, რომ 2025 წლიდან უკვე მთლიანად გადავიდეთ უანგარო ნებაყოფლობით დონაციებზე, რომ ადამიანებმა უანგაროდ გაიყონ სისხლი და არ ქონდეთ ამის მატერიალური დაინტერესება. ზოგადად, ქვეყნის განვითარების ერთ-ერთი მარკერი გახლავთ უანგარო დონაციის მაღალი პროცენტული მაჩვენებელი. ყველა ჯანმრთელ ადამიანს შეუძლია გაიყოს სისხლი წელიწადში რამდენჯერმე და მისი გაღებული სისხლით ხმაროს ყველა პაციენტს, ისე რომ თავის ჯანმრთელობის მდგომარეობა კიდევ უფრო გაიუმჯობესოს ამ პროცედურით. თბილისის ნაწილს წყალმომარაგება 2 დღით შეეზღუდება. 24 აგვისტოს ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერი ბურჯანაძის ქუჩაზე სისტემის სრული რეაბილიტაციის ფარგლებში ახალ ქსელზე გადაერთების სამუშაოებს ჩაატარებს. შესაბამისად, თვალ საღამოს 23 საათიდან 26 აგვისტოს დილის 7 საათამდე წყლის მიწოდება შეეზღუდება. წურწუმიას, ქინძმარაულის, წმინდა ბარბარეს, ქიზიყის, ცისკარიშვილის და მიმდებარე ქუჩების მაცხოვრებლებს, ასევე ნავთლუღი 2-ს, აეროდრომის და მიმდებარე დასახლებებს, სოფლებს, გამარჯვებას, გაჩიანს, სპოლადანტკარს და მიმდებარე დასახლებებს, ზემო და ქვემო ფონიჭალას და რუსთავის გზატკეცილს. მომბეს 3-ზე ამით დასრულებული აქვს, მადლობთ ყურადღებისთვის.